ხანგრძლივი სახალხო პროტესტის ფონზე პარლამენტის მიერ მიღებულმა ეგრეთ წოდებული უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონმა დამტკიცებიდან თითქმის ორი თვის თავზე საკანონმდებლო ორგანოდან მართლმსაჯულების ორგანოში გადაინაცვლა. სადავო კანონის გაუქმების მიზნით საკონსტიტუციო სასამართლოში სარჩელი ამჯერად 38 ოპოზიციონერი დეპუტატის სახელით შევიდა. მართველი გუნდის ოპონენტების ნაწილს სასამართლოს კეთილსინდისიერების სჯერა, ნაწილი კი მართლმსაჯულების სისტემის ხელისუფლებისგან დამოუკიდებლობის საკითხს ეჭვ ქვეშ აყენებს. საპარლამენტო ოპოზიცია ერთიანი აბსოლუტურად 38 დეპუტატი ვაწერთ ხელს. ზოგიერთი უბრალოდ არ იყო ფიზიკურად თუ არა, ის უერთდება ამ სარჩელს და ჩვენ სასამართლოში ყველასთან ერთად მთელი საქართველო ქართული ოცნების წინააღმდეგ დაობთ რუსული კანონის წინააღმდეგ. დარწმუნებული ვარ, რომ საკონსტიტუციო სასამართლო საკუთარ ვალდებულებას 78 მუხლის შესრულების გაითვალისწინებს და მიიღებს დროებით ღონისძიებას ამ კანონის მოქმედების შეჩერების თაობაზე. ის, რომ საქართველოს კონსტიტუცია დაირღვა, ეს არის უთხუარად დადასტურებული ფაქტი და ამიტომ ვარ სრულად ოპოზიცია ერთიანი, ამიტომ შეგვაქვს ახლა ეს სარჩელი, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს ფორმალური შესაძლებლობა მაინც მიიქცეთ იმის, რომ უთხუარად დადასტურებული ფაქტი, რომ რუსულმა კანონმა შეაჩერა საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესი, გააუქმოს, იმიტომ რომ ეს კანონი ეწინააღმდეგება პირველ რიგში ქართველი ხალხის ნებას და შემდგომ ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციის 78 მუხლს. ეს უკვე მესამე სარჩელია კანონის წინააღმდეგ, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლოში შევიდა. ეგრეთ წოდებული გამჭვირვალობის კანონის უმაღლეს იურიდიულ დოკუმენტთან შეუსაბამობა პირველად ეჭქვეშ პრეზიდენტმა დააყენა. სალომე ზურაბიშვილის შემდეგ მოსარჩელე მხარე ის არასამთავრობო და მედია ორგანიზაციები აღმოჩნდნენ, რომელთა საქმიანობაზეც კანონს პირდაპირ ზეგავლენა აქვს. ახლა სამოქალაქო სექტორი საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას ელოდება, თუმცა ამასთან მორიგი სარჩელის გაგზავნას გეგმავს ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოშიც. საკონსტიტუციო სასამართლოს აქვს სრული ბერკეტი შესაძლებლობა იმისა, რომ ეს ნორმები შეაჩეროს, სანამ დავას გადაწყვეტს. დავის გადაწყვეტას შეიძლება დაჭირდეს გარკვეული დრო, თვეები, მაგრამ მის შეჩერებას, ამ ნორმების სადავო მოქმედების შეჩერებას იმ დრომდე, სანამ დავა გადაწყდება, ეს არის სრულიად საკონსტიტუციო სასამართლოს ხელში. ჩვენ თავიდანვე, როდესაც დავიწყეთ სამართლებრივ ბრძოლაზე საუბარი, ვახსენებით ორ მექანიზმს: საკონსტიტუციო სასამართლოს და ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს. და რა თქმა უნდა, ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოსთვის მიმართვა რჩება დღის წესრიგში ჩვენი მხრიდან და ჩვენ ამას აუცილებლად გამოვიყენებთ შესაბამის დროს. სანამ საკონსტიტუციო სასამართლოს კანცელარია სხვადასხვა ხელმომწერებისგან ერთ საქმესთან დაკავშირებულ სარჩელებს იღებს, მართველი პარტია რიტორიკას არ ცვლის. ქართულ ოცნებაში მიაჩნიათ, რომ ეგრეთ წოდებული გამჭვირვალობის კანონის წინააღმდეგ გაკეთებული ნებისმიერი განცხადება თუ მომზადებული დოკუმენტი საქართველოს სახელმწიფო ინტერესებთან დაპირისპირებას ნიშნავს. როგორ შეიძლება გამჭვირვალობა იყოს არაკონსტიტუციურ წარმოუდგენელი ასეთი რამ, ხო? კანონი, რომელიც ითხოვს მხოლოდ და მხოლოდ ერთ რამეს, გამჭვირვალობას წლის განმავლობაში ერთხელ არასამთავრობო ორგანიზაციებმა, ისინი მხოლოდ ვინც 20%-ზე მეტით ფინანსდებიან უცხოეთიდან, წარმოადგინონ თავიანთი დეკლარაციები, ვისგან იღებენ თანხებს და რა კონკრეტულ პროექტებში იხარჯებენ. მხოლოდ ამაზეა საუბარი და ეს როგორ შეიძლება იყოს არაკონსტიტუციური, ან როგორ შეიძლება ეწინააღმდეგებოდეს ევროპულობას, ევროპულ მომავალს, დემოკრატიულობას და ასე შემდეგ. კანონი, რომელმაც შესაძლოა შეაფერხოს საზოგადოების უმრავლესობის ნება, გახდეს ევროპული ოჯახის წევრი, ახლა დეპუტატების ნაცვლად მოსამართლებმა ხელახლა უნდა განიხილონ. მათ პოლიტიკური მიკაგძოების გარეშე, დადებული ფიცის შესაბამისად უნდა დაადგინონ, რამდენად შეესაბამება ეს ეგრეთ წოდებული გამჭვირვალობის კანონი საქართველოს კონსტიტუციის 78 მუხლს, რომელიც ავალებს კონსტიტუციურ ორგანოებს თავიანთი უფლებამოსილების ფარგლებში მიიღონ ყველა ზომა ევროპის კავშირსა და ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაციაში საქართველოს სრული ინტეგრაციის უზრუნველსაყოფად.